გადით. გამარჯობათ. გამარჯობათ, გამარჯობათ. მადლობელი ძმის შვილი არის. რა ვახართ, რა ვაბრძანდებით? გიყურებდით ახლა ბექსტეიჯებიდანი და არ მითბინა გულმა. წამოვჯდები ახლა ჩემ. რა მაინტერესებს ახლა, რაცხა დიზაინერობისკენ მაქვს მიდრეკილება იმეცე და სხვათა შორის სახლში რო ვთქვი რომ დიზაინერობა მინდა თქო მამა ჩემმა გოჭი დაკლა. გოჭი დაკლა, ანუ ასე გაეხარდა? გაეხარდა კი არა, აი ნაჯახი რო გამამიქიანე, ივიცილე და მოხვდა გოჭი. მოკვდა საწყალი გოჭი. გასაგებია. ავთო, შენთან მაქვს კითხვა, აი ახლა იმ მილანში და პარიზში და იმ ფეშენ ვიკებზე და რაღაცეებზე რო დეიარები ხოლმე. შე კაცო, მაგდენი გადაკარქულში რო არ წახვიდე, აგერ დოლჩე გაბანას ტავარი აწყდება ლილოს, აგ. აწყდება ლილოს. ეტო ми ბაჰამას როჩკამ ხო შემჭამა. ხა შამამატყუეს. არი ესე ვეღარ გევიგე. ავთო ერთი კითხვა მაქვს შენთანი, აბა თუ გამეიცნო ახ. გამოუშვი. აბა გამეიცანი, ახლა მე გაზაფხულის კოლექცია მაცვია თუ შემოდგომა ზამთრის? აი, მეჟდუა მაგი, მაგრამ ანუ გარდამავალი სეზონის გაცვია. ალბათ გაზაფხული, არა, არა, ეს არის შემოდგომა ზამთრის კოლექცია, არის სწორად მიხვდი ვანო შენე და გაზაფხული ზაფხულის ის გაინტერესებს ხო რანაირად არის? მიდი. უყურე ეს ხო არის შემოდგომა ზამთრის? კი. გაზაფხული ზაფხული. იოლი არის აბა რა არის რა. თუ დაგრჩება დე იქ იქინებს არ როჩკა. რა უნდა მაგას ეგ? დე იქ იქინებ. მე ქე მინდა დიზაინერობა იჩემ ავთო, მაგრამ ჭიათურელი რომ ვარ ახლა პატარა მიშლის ხელს ეგ ამბავი. შენ საიდან ხარ წარმოშობითი? მე ოზურგეთიდან. ო, შენც კაი სტარტი გქონია. არის ესე. სტარტი. ავთო, კაი მოდელ გოგოს ვერ დამაჯახებ. რა ფერი? რა ვიცი, კაი მოდელი გოგო კაი არის ახლა. საჭმელს ისინი არ ჭამენ და ჩაცმით შენ ჩააცმევ და დანარჩენს კი მივხედავ. ჩაცმით. რა მე ვიფიქრებ ძმაო. ისი კიდე ჭიათურაში მონაცემები ქეგაგნა. ო, მადლობა დიდი. ჭიათურაში გაგვხსენი სამოდელო სააგენტოი და მაგრამ ჭიათურელი მოდელები ვერ დეიარებიან რაღაცა კაც და რა ვქნა აღარ ვიცი, მაგრამ პრინციპში რანაირად უნდა იარო გოგო რო დღეში 30 ტონა მარგანეთს მოანგრევს, ის სწორად გეიარებ. მეც კაი თავი ვარ, მე მიგონე სამოდელო სააგენტო კი არა, დეეტიე შენ ტყავში თუ. დეეტიე შენ ტყავში. ავთო ის გაქვს შენ შუადღის გამოსასვლელი კაბების კოლექცია? შუადღის თუ საღამოს კაბები, შუადღის კაბები რა არის? საღამოს კაბებზე არ. საღამოს ჭიათურაში ხალხი არ არის და კაბა რა თუნდა. შუადღეს იქნება და ინახოს ვიღაცამ თვალი მოკრას. მაგაზე კი არ მიფიქრია და მე გავაკეთებ. ჭიათურისთვის უნდა გააკეთო შუადღისი თუ აკეთებ, აბა. ისე გავაკეთებ. ბოდიში მამითხოვია შენთან და თანამედროვე მოდური ტენდენციები არ მამწონს მაინდა-მაინც მე. 500 მანათი ღირს ტუფლი რა უბედურება არის ხუთ ლარად რა ვარი ტუფლები ვიყიდე ჩინელებში ინახე. გოუდის ბზიალი. პატარა რადიაციული კი არის ახლა, მაგრამ რაც ეს ვიყიდე თაგვი არ გაჭაჭანებულა სახლში. ცოცხლე. ხო, თან პროპორციას კარგად რაც სიგრძეში ხარ, ისეა ქვევითაც. თაგვებისთვის არის მისწრება. იცავ რა, კარგად. კომპლიმენტზე მეუბნები კაცი. მადლობა, მადლობა დიდი. ასე არის ჩემი საქმე და ახლა უნდა წევიდე მე ჭიათურაში მის ბიკინი ჩავატარე და ხო დარეკეს ახლა რომ გამარჯვებულის მდგომარეობა არის სტაბილურად მძიმეიო და უნდა მიუსწრო საავადმყოფოში სირჩხილი არის რაღა კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის დიდი მადლობა რჩევისთვის ნახამთ მერე. მადლობა ნიკო. მე მგონი გამოდგება. მე მგონი.